კი, ეს არის ლუის დავიდის ნაპოლეონის გადასვლა ალპებზე. რა თქმა უნდა, ალპებზე არ გადასულა ცხენით, ჩორით გადავიდა, მაგრამ ნაპოლეონი რის ნაპოლეონი იყო. ცხენზე ამხედრებული არ გამოესახათ. ეხლა რა, ხო, რა თქმა უნდა, ეს იყო მაშინდელი სელფი რა. მაგრამ ყველაზე მთავარი ხა აქ კიდე რა არის? არსებობს ხუთი ორიგინალი ამ ნახატის. აი, ზუსტად ხუთივე არის ლუის დავიდის ნახატული. ერთი რო დახატა, მერე სხვები შეუკვეთეს. და არსებობს ხუთი. ერთი არის ლუვრში, აი ეგ რომ მოდიან ტურისტები და ვაიმე ეს ლუვრში მაქვს ნანახი როგორ არის. კი, როგორ არის ორიგინალიო, მაგრამ ყველა არის ლუის დავიდის დახატული და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველა ორიგინალად ითვლება. მანტიის და შარვლის, არა, ფერები არის სხვაობა. მანტიის ფერი არის ხშირად განსხვავებული, იქ ყვითელია, ზოგან ლურჯია. ერთი არის გერმანიაში, კერძო კოლექციაში, ერთი არის ჟოზეფინა რო ცხოვრობდა სასახლეში იქ და კიდევ არის ერთი სადღაც.